საქართველოს სახელმწიფო ხაზინამ გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობას საკრებულოს დეპუტატების ხარჯის ანაზღაურების დაუბეგრავად გაცემაზე უარი განუცხადა. დეპუტატები ამიერიდან 300 ლარის ნაცვლად 240 ლარს აიღებენ. აღნიშნულ ცვლილებას ხმაური მოჰყვა დღეს გამართულ საკრებულოს ხდომაზე. საკითხს მხარი არ დაუჭირეს თავისუფალმა დემოკრატებმა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა. 300 ლარი არის მართლა სამარცხინო იმის ფონზე რომ 80000-იანი პრემიებს იწევს თქვენი ყელგასიებული ფინანსთა მინისტრი ხაბურიდან. 300 ლარი გახდა სალაპარაკო, 300 ლარიანი ხელფასი გახდა სალაპარაკო და იმის 80000-იანი პრემია. რომელ კორექტულობაზეა საუბარი? რომელ კორექტულობაზეა საუბარი? ეს პარამე 80000-იანი ბატუტია ლოგიზო ხუნავს თქვენი პრემიები და 300 ლარიანი ხელფასები გახდა სალაპარაკო, გამაგებინა. რატომ გახდა უცდებელი აღნიშნული ცვლილება გაუგებარია თავისუფალი დემოკრატების წევრისა და საკრებულოს დეპუტატის გია შაოშვილისთვის. გაუგებარია რა ცვლილება გაკეთდა ახლა საკრებულოს წევრებს. ჩვეულებრივი რიგით დეპუტატი იღებდა არახელფას, იღებდა იმ 300 ლარს, რაც სჭირდებოდა უფლებამოსილების განხორციელებისთვის. ესე ერქვა, ეს გადიოდა საქონელთა მომსახურების მუხლით. რა მნიშვნელობა? მაშინ მუხლი შეუცვალეს. თუ მუხლი შეეცვალა, ეს მოდის ადგილობრივი თვითმმართველობის კანონთან შეუსაბამობაში. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით განმარტება გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსმა ნატო გონგაძემ გააკეთა. კომპენსაცია გაიცემა დეპუტატებისთვის ხარჯების ასანაზღაურებლად. ანუ ისინი როდესაც ხდებიან თავიანთ ამომრჩევლებს, მართლაც ხდება ამ ხარჯების გაღება. ვერასოდეს ვერ ხერხდებოდა ამ ხარჯების დამადასტურებელი საბუთების მოძიება და ყოველთვის იბეგრებოდა მაგას. ესე რადგან ფიზიკური პირები არიან, უბრალოდ ხარჯების დამადასტურებელი საბუთების მოძიება რადგან ვერ მოხდა. ხაზინამ გაიარა კონსულტაცია შემოსავლების სამსახურში და რადგანაც დღეს კანონმდებლობაში სხვა ჩანაწერი არ არის და ნაღდი ფული გაიცემა, ამიტომ ყველა გაცემული ნაღდი ფული უნდა დაიბეგროს 20%-ით საშემოსავლოდ. ფულები რაღაცა საკეთებენ, ისიც თავის ვიწრო იმაში რა ქვია, ხედვის არეში. ხო ბერი, რა ამით არაფერი.